არჩევნებში მონაწილეობას იღებს ის სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც იმყოფებიან ბაზას. 114 საარჩევნო უბანზე მონაწილეობას ღებულობს 580 სამხედრო მოსამსახურე. არჩევნები მიმდინარეობს სტაბილურად, ყველანაირ დარღვევების გარეშე. სამსახურეების საჭიროებიდან გამომდინარე ვიმყოფები ბაზაზე. აქედან გამომდინარე გაიხსნა საარჩევნო უბანი და მივიღე აქ მონაწილეობა არჩევნებში. ეს არის სამხედრო ნაწილი, სპეციალური სპეცუბანი. Გაიხსნა შვიცადზე. შვიცადზე შევიკრიბეთ, რუსადზე გავხსენით. Კარგად მიმდინარეობს ყველაფერი.